მოკლედ მოგესალმებით. ძვირფასო მეგობრებო, დიდი ხანია უკვე ეს ტახტის მანქანების კოლექცია, დიდი ხანია უკვე აღარ გამიხილია ავტომობილები. არ დაგავწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს და ლაიქება, სანამ გადავიდოდეთ ვიდეოზე. ეხლა კი გადავიდეთ ვიდეოზე კონკრეტულად და დღეს ჩვენი განხილვის არის Volga Gaz 21. უღოთ ეს არის მეორე გამოშვება, პირველიც მაქვს და მესამეც მაქვს. გამოშვებულია ეს კონკრეტული მოდელი 1958 წელს და მეორე არის 1956 წელს და პირველი არის 1956 წელს, ეს არის 1958 წელს და მესამე არის 1962 წელს. 4 წლის მერე ფაქტიურად. ეს შემდეგ რა. ეს ფაქტიურად Volga 21 საერთოდ ნებისმიერი არის Gaz M20 იგივე Pobedas მემკვიდრე. საერთოდ ეს მოდელი მოეწოდეთ და ამის მემკვიდრე არის უკვე Volga 24. რაც Volga 24 გამოვიდა ამის მერე ეს კონკრეტული ავტომობილის წარმოება შეწყდა 1970 წელს სამწუხაროდ. მაგრამ რას ვიღავთ? ეგრე ისიც აღარ გამოდის, რა ქვია. რაღაცნაირი პირველი ისეთი Mercedes-ები რა, ძველი Mercedes-ები და როგორ გითხრათ აბა ეგრე არც ერთი ძველი მანქანა აღარ გამოდის რა. დღეს არის აი კონკრეტული მოდელი, ეს არის დამზადებული 1.53 მასშტაბის მოდელი, ქონე. დამზადებულია ჩინეთში, წარწერა Agostini, made in China. ესე ქვია მანქანას. იცოდეთ. Gaz 21 რაღაცა, არ ვიცი მე. რას თვითონ Gaz 21 M არის პირველი, ეს Gaz 21 რაღაცა, არ ვიცი მე. Gaz 21 Lux-იც არის. ეს მოდელი კონკრეტულად გამოირჩევა იმით, რომ ლამაზია გარე კორპუსი. ესეთი თითი მანქანათ არა. იური გაგარისაც ყავდა. გაგარის ყავდა და კიდე ვიღაცა მსახიობს 22 ყავდა, Volga ფურგული ყავდა. ეს ფურგულიც მაქვს. Volga Gaz 22 ქვია. და არის კონკრეტულად ესეთი მოდელი რა. ეს არის ესეთი თანამდებობის პირებსაც ყავდათ ესეთი KGB-ს ოფიცრებიც დადიოდნენ, KGB-ს უფროსები, რავი, რაიკომის მდივლები, ბევრი დადიოდა, CK-ს მდივლები, ცენტრალური კომიტეტი იგივე. და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი შავებით დადიოდნენ. ესეთები და არა. შავი მოგეხსენება, შავი ფერის იყო თანამდებობის პირებისთვის განკუთვნილი, მაგრამ შავი 21-ებითაც დადიოდნენ ხოლმე, მაგრამ აი ხედავთ როგორი მოდელია კონკრეტულად. მართა საბჭოთა კავშირის დროიდელი არ არის, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროს არის რეალურად ეს კონკრეტულად ეს მოდელი გამოშვებული. საბჭოთა კავშირის დროიდელი რა და ასე შემდეგ რა. რა როგორ გითხრათ რა. აი ყველაზე მეტად საინტერესო არის რომ ეს მანქანა აი ირემი იმიტომ მოხსნეს რომ აი ვინმეს რომ დაჩახებოდა მანქანა კონკრეტულად ადამიანს. რაღაცა შეიძლება უფრო საზიანო ყოფილიყო და იმიტომ მოხსნეს მე უკვე მესამეზე აღარ დაამაგრეს ეგრეთ წოდებული ირემი. აი ირემია ეს აი. შედოთ. ირემის ეს არის პატარა რაღაცა ეს უკეთია. იგივე Mercedes-აც უკეთია და სხვა ფეები ხო იგივე მაგასაც უკეთია. ეს არის გაზი აი პატარა წელი. Gaz. აი აქ ახატია ირემი. Volga, აი. რა საინტერესო მოდელია. მომწონს, ვაფასებ.
აია რა. ჩემი აზრით დღესდღეობით ეს მოდელები თითქმის აღარ არის შემორჩენილი. და რავი რა. მომწონს რა ეს 21 უფრო. აბაზე ვიძო 24 ახალი მოვკავიდრე. იმიტომ რომ ესეც Ford Myline-ისგან არის და ეს კონკრეტულად ეს მოდელი რეალურად Ford-ი რო არის რა Ford Myline თუ ხო არის გამოშვებული 1952 წელს 4 წლით ადრე აი ამ ავტომობილზე რა რავი რა მეგერეა რა ასე შემდეგ რა და კონკრეტულად რაც შეეხება ეს მოდელი არის როგორ თქვა აი საბჭოთა რა საბჭოთა ავტომობილი საბჭოთა წარმოების ქალაქ გორკში იგივე ნოვგოროდში წარმოებულდა ეს გორკის საავტომობილო ქარხანაში მომწონს კონკრეტულად ეს მოდელი აი ესეთი ხაზი აქვს ძულ ჩაიკასეს ესეთი ხაზი ეგ აი როგორც 21 ასე შემდეგ რა უკან სტოპები და ისა მე პირველ გამოშვებაში არის სხვაობა აი წინა ნაწილში მეორე და მესამე გამოშვებაში უკვე პამპერები შეიცვალა ესენი შეიცვალა პანელი შეიცვალა უკან სტოპები შეიცვალა მეტი არაფერი არ შეცვლილა რა პამპერი ესენი შეიცვალა მეტი არაფერი არ შეცვლილა დიდი სიმართლე ვთქვა და ირები უკვე ირები მოხსნის რა კონკრეტულად ამ მოდელს რა იმის მერე იყო ესე რა კარგით მე მგონი ჩვენი დრო ამოიწურა და არ დაგავიწყდით არხის გამოწერა ვიდეოს დალაიქება მე შემდეგში ჩამოგთავაზებთ სხვა ბაქალებსაც ახლა დაგემშვიდობებით არ დაგავიწყდით არხის გამოწერა და ლაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ დროებით